ჩემი ახალგაზრდობაში ვაწია ამ სოფელს. მაგრამ დღეს კიდევ ეს სოფელი არ ჩამოყალიბდა როგორც საჭირო. ვერ ხვდები რა ვისი ბრალია, ჩვენი ბრალია, მთავრობის ბრალია თუ რაღაცა. არც ერთი მიწა არ არის გაფორმებული, არც რაღაცა. ხალხს არ გააჩნია იმის სახსარი, რომ გაიფორმოს. გვაძლევენ ისეთ ფასებში, რომელიც მოსავალი არ მოდის იმ მიწაში, იმდენი მოსავალი, რომ ის ფული გადავიხადოთ. გადმოასახლეს 2008 წელში, რომ ომი მოხდა. ააშენეს ეს სახლები აგერ ჩანს პირდაპირ. ააშენეს უნდა გადმოესახლებინათ ეს გორიდან. მოვიდნენ ეს გორიდან თუ იმიდან თამარაშენიდან ვინც ცხოვრობდნენ, არ მოეწონათ, დატოვეს, წავიდნენ, გადმოასახლეს ისევ ჩვენი აჭარლო. არც ერთი მეტრა მიწა არ გააჩნიათ ამათ. იძულებული ვართ ჩვენ, ძველი ხალხი, რომლებსაც რაც გვაქვს, უნდა გავყოთ პროპორციულად და მივმართოთ ჩვენ მთავრობას. სოფელს არ გააჩნია ამის ის სახსარი, რომ გადაიხადოს და გაგვინაწილონ ეტაპობრივ, რომ გადავიხადოთ ეს ერთი ჰექტარი დაუშვათ, ჩდება 1000 თუ 500 ლარი, გაგვინაწილონ და ყოველწლიური გადასახად გადაიხდის ხალხი და იმას დღესდღეობით ვერც ერთი ოჯახი თუ იყიდის აქ ხუთი ოჯახი. მაგრამ და ხუთი ოჯახიც იყიდის 5 ჰექტარს მეც ვერ. ერთ ჰექტარს. არ არის, აი ეს პრობლემა გვაქვს ჩვენ სოფელს. კიდევ გარეგანათება დაიწყეს, არ დაასრულეს ბოლომდე. გზა თვითონ გამოიარეთ, გზას ხედავთ, არა კარგად გაკეთებულია.